სახალხო დამცველი ქრისტიან დემოკრატების წინააღმდეგ გიორგი ტუღუში, გიორგი თარგამაძის გამოსვლას ჰომოფობიურს უწოდებს. შეთავაზებულ ცვლილებებზე არანაკლებ შემაშფოთებელია საპარლამენტო უმცირესობის ლიდერის განცხადებები, რომელიც განმსჭვალული იყო ჰომოფობიური სულისკვეთებით, მათი ნაწილი კი შეიცავდა სიძულვილის, ენას, აცხადებს ომბუდსმენი და დაუშვებლად მიიჩნევს ინიციატივას, რომელიც სექსუალური უმცირესობებისთვის შეზღუდვების დაწესებას გულისხმობს. ჰომოფობიის წინააღმდეგ მიმართული აქციის ორგანიზატორი ასოციაცია იდენტობა პრეზიდენტს ღია წერილით მიმართავს. თბილისში 2012 წლის აპრილში ჩატარებული კვლევის მიხედვით ყოველი მესამე LGBT ადამიანი უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში ერთხელ მაინც იყო საზოგადოებრივ სივრცეში ფიზიკური, ხოლო 99% შემთხვევაში ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლი. ვთხოვთ, რომ მოუწოდოს როგორც ქართულ საზოგადოებას, ისე პოლიტიკურ სპექტრის წარმომადგენლებს, რომ პატივის ცენ ადამიანის უფლებათა და თანასწორობის პრინციპის უზენაესობას ჩვენს ქვეყანაში. წერილში საუბარია ქრისტიან დემოკრატების საკანონმდებლო ინიციატივაზეც, რომელიც ავტორების აზრით თანასწორობის პრინციპს ეწინააღმდეგება. მე არ ვთვლი, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში მაინც და მაინც იმიტომ ნეილახებოდეს, ასე ვთქვათ, ვიღაც უფლებები, რომ რაოდენობრივად უმცირესობას წარმოადგენს. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ გაუკუღმართებული ცხოვრების წესზე და ის, რომ მორალურად ეს არის ჩვენთვის მიუღებელი, ჩვენ გამოხატავთ არა მხოლოდ ჩვენს განწყობას და დამოკიდებულებას, არამედ გამოხატავთ საქართველოს მოსახლეობის მინიმუმ 90%-ის დამოკიდებულებას ამ საკითხის მიმართ. გახსნილობის, გარყვნილობის, გაუკუღმართებული ცხოვრების წესის საპარლამენტო ტრიბუნიდან გახმოვანებულ ქრისტიან დემოკრატების ინიციატივას მორალური შეზღუდვების დაწესების შესახებ მიუღებლად მიიჩნევს სახალხო დამცველი, რომელიც ოპოზიციის წინადადებას სპეციალური განცხადებით გამოეხმაურა. პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კონსტიტუციის უმნიშვნელოვანეს პრინციპთან, თანასწორუფლებიანობასთან, ჰომოსექსუალობის გარყვნილებასთან, გახრწნილებასთან გათანაბრება მოხდა, რაც რეალურად წარმოადგენს სიძულვილის ენას. ებერჰარდ ცუკერი გერმანიაში ჰომოფობიის წინააღმდეგ პირველ გამოსვლებში მონაწილეობდა. ის ერთ-ერთი მათგანია, ვინც საკუთარი არატრადიციული ორიენტაციის შესახებ ხმამაღლა საუბრობს. თბილისში 17 მაის განვითარებული მოვლენები მას 70-იანი წლების გერმანიას ახსენებს. საზოგადოება მაშინ ჩვენთანაც არ იყო მზად, თავად გეებიც აქტიურები უნდა იყვნენ და თავიანთ უფლებებზე საჯაროდ უნდა განაცხადონ. ეს გამბედაობა საჭიროებს. ჩვენ ვნახეთ, რომ ეს აგრესიამდე მიდის ხოლმე, მაგრამ ეს ერთადერთი შესაძლებლობაა ფართო საზოგადოებრივი დისკუსიის დასაწყებად. Die tief schwarz ist. ჰომოფობიის წინააღმდეგ მიმართული ხმაურიანი აქციის შემდეგ LGBT აქტივისტებს მხარდაჭერა უკვე 10-მდე არასამთავრობო ორგანიზაციამ და უცხოურმა დიპლომატიურმა კორპუსმა გამოუცხადა.